581 ოჯახიდან 300-მდე ოჯახი ევაკუირებას ექვემდებარება. Ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. Მათივე განცხადებით, გეოლოგების სამი ჯგუფი საქართველოს ტერიტორიაზე განვითარებული სტიქიის ზონებში რჩება და მოვლენების შესწავლას ადგილზე აგრძელებს. Მათ შორის ორი ჯგუფი იმერეთში და ერთი ჯგუფი რაჭის ტერიტორიაზე იმყოფება. Იმერეთში გამოიკვეთა რამდენიმე მეწყრული ზონა, ხოლო რაჭაში მეწყრულთან ერთად ვარცხობული პროცესებიცაა. Გასუკვირას სტიქია საქართველოში 11 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Tavri geologii rogor afasesc mitcomare omas. Imedi maxim geologii piatkelze arian, dauciuvat un taiplem. Esaris venis geologii ce s-a pasaveri, e haram gomare oba, da kaitvali sinetrum, gerardant gara maisi, gerardant gara ivisi, da zapholi, da gacile bit tkat meti problema șekmis, tkat e sezonevi, angaza poli, da zapholi, vite zamtari cum s-a gata.